ყველას პირველ რიგში დღეს მიხილავ შორეული 2007 წლის 7 ნოემბერს მიტინგის დაშლის საკითხს ის მაშინ იყო პასუხი მე დიდწილად რაც მოხდა იყო ყველაფერი რუსეთის პროვოკაცია და ეს არის დადასტურებული და დაზუსტებული და ათასი მტკიცებულება არსებობს ამისი მაგრამ მინდა კითხო ბატონო პროკურორებო და ქაბატონო და ბატონო მოსამართლეებო გუშინ საღამოს თუ უყურებ ტელევიზორს თუ ნახეთ აბსოლუტურად შიდობი აბსოლუტურად კანონის პარკში მოქმედ საქართველოს პატრიოტულ ახალგაზრდობას და ყველა ასაკის ადამიანს როგორ აღვნიშნე მანქურდება ქცეული ჰიმილიანი როკოკოპების ბანდა თავისი ხარებას მეთაურობა ბატონო პროკურორებო თქვენ დილიდან დაიწყეთ მუშაობა რომ სანქცია გასცეთ თუნდაც ზვიად ხარებაშულზე იმისათვის რაც მან გუშინ გააკეთა აბა რაც მე რას მიწევებიცა ჩემგან რა სხვისგან რა გინდა გამსახველში როცა გუში ნახეთ უკანონობის და ბრუტალობის კულმინაცია რაც შეიძლება საერთოდ არსებობდეს ამიტომ რა არის საერთოდ ოლიგარქის თამაში ოლიგარქის თამაში იყო აქამდე სტუდენტების გაცალკევა სამოქალაქო საზოგადოებისგან სტუდენტებს შეუბნებოდა პოლიტიკა თქვენი საქმე არ არის მისი თამაში იყო სამოქალაქო საზოგადოების გამიჟრა პარტიებისგან პოლიტიკურ პარტიებს არაფერი ესაქმევა მართალთან თურმე აქციებზე მისი თამაში იყო პოლიტიკური პარტიების ერთმანეთზე დარევა და ერთმანეთის შეჭმა და მათი დაყოფა აი ამ გამოწვევამ რომელიც დადგა ჩვენი ერის წინაშე ისევე როგორც 1989 წლის რაღაც ისევე როგორც 2008 წელს ერთ მუშკად შეკრა საქართველო და ოლიგარქის თამაში ერთხელ სამუდამოდ დამთავრდა უნდა დამთავრდეს იმიტომ რომ ძალა არის მხოლოდ ერთობაში და რაც მეტი ვიხედი ეს აქციები რა თქმა უნდა დაგწევდეს რა თქმა უნდა მოუნდა მოიცვას თემი საქართველო რაც მეტი ვიქნებით რაც ორგანიზებული ვიქნებით რაც თავისთავში დაწურებული ვიქნებით და თავისთავში დაწურებულები ვართ მით უფრო მალე გავიმარჯვებთ ამასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ რომ ქართველმა ხალხმა გამოხატა თავისი აზრი ჩემთვის ქართველი ხალხი ის ლაქი აღალგაზობა რომელიც უფრო კარგად გამოხატავს აზრებს ვიდრე ნებისმიერ ჩვენგან გამოხატავდა თელი ისრები უფრო ზუსტად იცის რა უნდა ვიდრე ბევრმა ადრე ვიცოდა მე გაუგნებული ვარ ინტელექტის და სიმწიფის დონით და ძალიან ვაკმაყოფილი იმიტომ რომ მეც რაღაცა პატარა წვრილი მაქვს შეტანილი იმისაც რომ ეს განაცლების რაპეცკალი ახალგაზრდობა გაზრდილი იყო არა კორუფციის პირობებში არა რუსეთის პირობებში და ზუსტი რეაქცია ქონოდათ რუსეთსა და რუსეთის დამხაშებზე საქართველოში ჩვენი ამოცანა ახლა პოლიტიკოსების არის გავერთი მე ხარს უჭერ 2020-ში უჭერდი ხარს ერთიანი სიის შექმნას და ხარს უჭერ ახლაც ერთიანი სიის შექმნას რომელიც შექმნის ტექნოკრატიულ მთავრობას წინასა გამოცხადებას ამ ტექნოკრატიული მთავრობის რომელიც იქნება მიმართული ევროპაზე გარდამავალი პერიოდის აღებას არჩევნების მერე, იმიტომ რომ ახლა თავარია რომ რუსული რეჟიმი მოიშოროთ და რუსეთის აქ შემოსვლის საფრთხე გავანეიტაროთ. იმიტომ რომ რუსეთი ცდილობს შიგნიდან გამოხჭამოს, შიგნით ტერორიზმი ჩვენ ოჯახებში არის შემოსული და ვიდან გვანდოს. და აი ეს უნდა განეიტაროს ჩვენი ერთიანობით. ახლა ყველა გვერდზე უნდა გადავალოთ ყველანაირი ამბიციები, ყველანაირი კუდაბზიკობა, ყველანაირი ცხურაწეულობა, ყველანაირი წყენა, იმიტომ რომ მეც ძალიან ბევრი მაქვს საპრეტენზიო. ბევრ ხალხთან, ვინც ხელი შეუწყო ამ უბედურების ხელისუფლებაში მოსვლას. მაგრამ ახლა აპრეტენზიები რო არ არის, ყველანი ის წორხალის მიგებართ. ამიტომ ჩვენ გთავაზობთ საერთო სიის გზით სიარულს, ნეიტრალურ პლატფორმაზე,
არცეთი რომელიმე კონკრეტულ პარტიას ხოლმე არამედ ნეიტრალურ პარტიას. რა თქმა უნდა, ჩვენი პარტია ნაციონალური მოძრაობა მუშაობს თავის ძალების გაწმიერებაზე. რა თქმა უნდა, თუ საერთო სია არ გამოვიდა, ჩვენ მაინც ვითანამშრომლებთ ჩვენთან და მაინც გვყოლება ძალიან ძლიერი კანდიდატურები ყველა თანამდებობაზე უახლოეს პერიოდში უნდა ვიმუშაოთ საერთო სიაზე. მე მაინც გონია, რომ ეს უნდა აუჯერად აუცილებლად გამოგვივიდეს. ეს არის პირველი რაც არის. ამიტომ ახლა ყველაფერი გვერდზე უნდა გადავდო. მე არ ვაპირებ დავას არჩევ ჯანმრთელობაზე. ეს არ არის თემა დავის არც აქ და არც სტრასბურგში და არც სხვა. ეხა ყველანი უნდა კონცენტრირდეს არასაკუთარ თავზე, არასაკუთარ ჯანმრთელობაზე, არასაკუთარ. მე ხო უყურებდი ლაკა ხოშტარიას, რომელიც ძიმე დავად არის და რომელიც მაინც აქციებს ერთგას და მაინც სურდოსკურაშორი ზუსტად ისეთივე სიმპტომები აქვს, როგორც მე მქონდა მოწავლის შემდეგ. და მაინც როგორ მაგრატიკაც ეს გოგო და ასეთი ხალხი ვარ ბევრი და ამიტომ ყველაფერს გვერდზე უნდა გავა. მე აქ არ შემიძლია ჩაგეხო თვალებს ჩაქვი, იმიტომ რომ პრაქტიკულად საყიდ გამოგმართ. მაგრამ მე შემიძლია კიდევ ერთხელ ვიქრათ. მე ჩემი ამბიციები ყველაფერი გვერდზე მაგადებული და ყველაფერს გავაკეთებ ერთიანობის. ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ საქართველო ვერ ჩაიქრო ამ ტალაში და ამ მორევში, საიდანაც ამოსვლა უკვე პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება. მე მინდა გავიხსენოთ უბრალოდ ქრონოლოგიურად ამ ღალატის ქრონიკა, რომელიც ახლა მიმდინარეობს. $1 მილიარდი ეს ინვესტიციების არჩევნებს. ამას არავინ არ ფლობს. რუსები. არჩევნები ჩატარდა რუსების ფულით. როგორც კი მოვიდა ხელისუფლებაში, პირველი რაც ქნეს, გააჩერეს პირველი კავკასიური არხი, რომელიც ძალიან დიდია პუტინის საქართველოსში იყო სოფლიო კლასის სოფლიო სპეციალისტებს შეუკრებიათ. იმავე ხალხს, ვინც ალბიტიში მუშაობდა და ალჯაჟირას შექმნა, შეუკრებიათ ასეთი არხი რუსულებზე და პირველივე დღეს ივანიფმა ეს არხი გააჩერა. მათ ამავე დროს ჩართეს რადიო სპუტნიკი, რომელიც არის პირდაპირ რუსული პროპაგანდისტული მაუწყებელი საქართველოში და ჩვენ მარშრუტებში, ჩვენ ავტობუსებში, ჩვენ სახლებში ჟღერს ახლა ეს თანამგზავრი და წამოს საქართველოს საინფორმაციო სივრცეს. მათ გააჩერეს ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ეგრევე და ასევე გააჩერეს ამერიკული მასწავლებლების პროგრამა, რომლითაც ძალიან ავამოყოფით და უნიკალური იყო მსოფლიოს მასშტაბით და რომელიც გამოც სხვადასხვა ბევრი ეს ახალგაზრდა დღეს ლაპარაკობს ინგლისურად. მათ გააჩერეს არაკლის პორტი და ამერიკული როიალ კარიბიანის პორტის ხელმძღვანელობა ბათუმში. მათ მიაგეს გაზპრომ საქართველო და ეს გააკეთა მაშინ ენერგეტიკის მინისტრმა კალაძემ და დაწყობილ ახლა წინარჩუნებს გაზპრომთან ჭიდრო კავშირებს და ამიტომ მისი განცხადებები რაც არის ახლა რაც მიმართულია რუსეთის ხარდასაჭერ შემთხვევით სრულად არ არის და მას კონკრეტული მატერიალური საფუძველი უდევს ნამდვილად. ანუ დაიწყეს ხელახ ეკონომიკის ხელახა მიმა რუსეთზე. ჩვენი ღვინო ისევ გადაამისამართა სრიად რუსეთში. ძალიან აი ელემენტარული რაღაცები რა, როგორ აბავენ ეკონომიკას. ჩემდროს ქატო ხიდა 5 ლარი ერთო, მაგრამ ეხლა 20 ლარი. ამიტომ იმათო, იმიტომ რომ ქართულ მეხობლეებს მაქსიმუმ აბალებენ ციკლ კომბინატები 30-თრად ხორბალს და რუსულ ხორბალი იპარებენ ერთ ლარად, ამიტომ ქართული ხორბალი გვერდზე აქვს მოსროლი. მე ეს ქატო, რომელიც შემოდის ასევე რუსეთიდან, იმიტომ რომ ქართულ ხორბალზე ხატოს არაკეთებენ, ამ ქატოდან ჩვენ მეგრული, ყველა პრაქტიკულად მეგრული სუგული გაქრა აქვს, იმიტომ რომ გაქრობის პირას არის, იმიტომ რომ ხელოვნური რუსული ხვრელისგან, რომელიც თვითონ შემოაქვს ძროხების საკვებად, აკეთებენ ხელოვნურ სულ ყველს. ეს ყველაფერი არის ოცნების ბიზნესი. ოცნების ხალხი არის მომჯდარი მონოპოლიას რუსეთიდან აიამის შემოტანის. აი ერთი კონკრეტული მაგალითი, როგორ ეუბნებიან ქართულ ფერმერებს, გადით გაიში კაკაურობას, წადით უცხოში და რუსეთიდან შემოვედით და თუ დავასაკვეთ რუსულ ფერმერებს. ამის გარდა და მათ დაიწყეს შეღწევა ჩვენ სახელმწიფო სტრუქტურებში. პირველივე დღეებში მოშალეს ფიტიფის თავდაცვის უწოდა და გაიყარეს იქიდან არტილერია და ტრისტან ციხელაშვილი რუსეთის ნომლიანი აგენტი გაიყარეს და გაათვალიერებიეს ჩვენი საიდუმლო ობიექტები, რომელიც
ჭიდროდ იცავდა და ყარა თვით და საიმედო ფსბ-ს ნომრიანი აგენტი ოფიციალური ახალ ანიშეს პროკურატურა თქვენ მისი ინიცირებული ბრალდებებას ამართებთ ახლა და დაიწყეს ხალხის განადგურება. რამდენიმე დღის წინ მოკლეს ჩვენი პოლკოვნიკი, რომელიც იყო კოდორის სპეცოპერაციის მონაწილე, რომელმაც შეაჩერა რუსული სპეცნაზი კოდორი. ამ ოპერაციის თითქმის სხვა მონაწილე განადგურდა იმყოლიშვილის დროს საქართველოს ტერიტორიას. ალი ესეთი ოფიციალი ცერცვაძე, რომელსაც აუძეს სისხლის სამართლის საქმე მოგოლი ბრალდებებით, ხარეკ არის ეს არის ის კაცი, ვინც ჩამოავდო რუსული სტრატეგიული ბომბაჩე. და ოპერაციის მონაწილეების ყველა ეს რუს კონკრეტულად რუსების დავალებით და ღერდეყავ ციხეში. ჩვენი იარაღის წარმოებით დელტა პარტიკულა გაანადგურეს. დაიმატეს პირველში და კოდორის სახით. უფრო მეტი წაიღეს ბორტიკაციის შედეგად. ასე რომ, ჩვენთვის ხესავით ნათელია ამ დიდი ღალატის ქრონიკა. აი ეხლა არის ამის დაგვირგვინება. სხვათაშორის ჩემი პატიმრობა, რა თქმა უნდა, ფსბ-ს გაჩარიჩებულია და რა თქმა უნდა, პუტინის პირდაპირ მითითებით ხდება და ეს მთელ მსოფლიო უკვე იცის. და თავობა რაღაც გადაცხადა, თავობებში არ ყავს, პრაქტიკულად ყავს ბიშის თავობა საფრანგეთში, რომ იყო კოლაბორაციონისტული თავიზროზე. რო ისინი ახლა მათ ბოლოდე შევყავართ რუსეთში, იმიტომ რომ ბოლოდე დაცვის გუდას მოსლიან, თუ მოსლიან, თუ მოვაშლებიან ჩვენი სახით, საზოგადოების სახით და მე რო უკვე არაფერი აღარ უდგას წინ საქართველოს სრულ ანექსიას. ამიტომ დღეს ჩვენი ახალგაზრდები მარტო ამ კანონის წინააღმდეგ არ გამოდიან, ჩვენი ყველა ასაკის ადამიანი. ისინი გამოდიან საქართველოს დამოუკიდებლობის მოსლის საქართველოს რუსეთში დაბრუნების წინააღმდეგ ასეთი სახეჩო გამოქმედი 2008 წელსაც კი. და მე მინდა შეგახსოვოთ, რომ 2008 წელს რუსეთი ვერ შეკუია თბილისში, მათ შორის იმის გამო 100,000 ქართველი ხედაღამე იჭდა და იდგა ქუჩაში და იცავდა საქართველოს დედაქალაქს. ჩვენ ყველანაირად ვიცავდით თავს, ყოველთვის ყოველობით რაღაცას წინააღმდეგობის გაწევის იმას, რუსეთმა როცა აგზელა ჩვენი ღვინო, მაშინ მომიტანეს დადგენილების პროექტი თავლობის, რომ თბილისის ახლა ნაშენებ აეროპორტს, ვიდრე თა პრაქტიკულად ახლა ნავაშია მაშინ ის აეროპორტი, რომელიც დღეს აქვს, დაგვერქვა სახელობის თბილისის საერთაშორისო აეროპორტი. ეს თავრობაში გავიდა, იქ თავრობის ნაწილმა იჩქულა კაციტელიელობითი რითია ნაკლები საფერავზო, მოკლედ თავრობა ვერ შეთანხმდა საფერავსა და კაციტელს შორის და ბოლოს უბრალოდ ვაზის ძეგლი დავდგით აეროპორტის წინაში. ასეთი ამბები ცდებოდა. მთელი ჭაჭა, რომელიც ვერ გავიტანეთ რუსეთში, შევისყიდეთ 220 ტონა იყო თვალწლები და ბათუმში გავიტანეთ ჭაჭის შადრევანი, რომელშიც უნდა ყოველ 6 საათამდე საღამოს უფასოდ ჩამოსულიყო წყლის მაგივრად ჭაჭი. ეს იყო მსოფლიოში უნიკალური პრეცედენტი. ალბათ მე შეაჩის პოპოის მოხურა, სხვა დარაჯი ყავდა დაგენებული, ბავშვებს არ დაელიათ ეთერის საფხი იყო. სხვა არაფერი საფხი არ იყო, გარდა იმისა, რომ რუსეთის ემპროსე წინააღმდეგებოდა და ჭაჭის ფანტი დაკეტეს. ასე რომ, ჩვენი ამოცანა, გესავით ალი, ნათელი. ერთიანობა, შეუდრეკებობა, დაუღლებობა, მეც მათ შორის, ვახასიათებ უწყვეტობა ხოლმე. ახლა არაფრის მოთმენა არ შეიძლება, ჩვენ უნდა ვიყო ძალიან მოთმენები, თვითონ მოვლენებს მიმართ, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ძვლა, რომელშიც ვინც პირველი დაიღლება, ის წააგებს. და ჩვენ არ დავიღლებთ. ჩვენ არ ჩამოუშვებთ ხელებს. მე ბოლომდე ვიცი თქვენთან ერთად. მე ყოველთვის მოკლე როგორც ანაზროს და ყველაფერი ამისკენ მიდის. ქართველი ერი ახლა არის ერთი არის. ამასთან დაკავშირებით მე მინდა ორი ოდესი თქვა ასევე, რომ
I want to address the United States Congress, the Republicans, the Democrats, the House. Please, don't fail us. America that we always loved, the United States that we always cherished, is failing us on Ukrainian assistance, also on stopping oligarchs of the takeover of Georgia. And it is time to act. It is time to be resolute. We are counting on you because we cannot lose this battle. We cannot lose our freedom. And you are for us the beacon of freedom. You know, Putin, the last time I saw him, told me, your friends in the West promise you lots of nice things, but they never deliver. I don't promise you anything nice, but I do deliver. And here I am, in Putin's prison. And all these promises that we will give you as long as it takes are so far only promises. All these menaces that there will be sanctions introduced against Russian takeover in Georgia are so far the promises and menaces, but they've not been materialized fully yet. So we are counting on you, dear friends. I want to refer to Mike Turner, my old friend, Chairman of Intelligence Committee of the US Congress. Michael, you've been to Georgia. You know what we are up to. You know how much we love freedom. And please convince your colleagues, I know you're on the right side of history, to act now, because later it might be too late. Так и давайте. Халапис Магалики. Родесац, ახლა ვაზიანის ბაზა, რომელშიც ამერიკელები ატრენირებდნენ ტრადიციულად ქართველებს, და ანაკრის აეროპორტი, ანაკრის პორტი თურმე უნდა გადაეცეს ჩინელებს. ჩინელები ახლა რუსეთის მოკავშირეები არიან. ჩინელები არიან ის, რაც ჩვენ მოკავშირებს ცივილიზებულ სამყაროს და შეგვიძლებს კინის პარკის უკან. მე არა ვარ ჩინელთან ეკონომიკური თანამშრომლობის წინააღმდეგ. Მაგრამ სტრატეგიულ რესურსებს მიცემა არ შეუძლია, თუ სასტუმროს არ შეიძლება უნდა სადმე არ შეძლოს. თუ უნდა ფული შეება კონკრეტულ ხილის გადამამუშავებელ საწარმოებს ჩადოს. მაგრამ სტრატეგიული ავიაპასი, სტრატეგიული პორტი უნდა იყოს მხოლოდ ქართველების ხელში. არაფრის გაჩუქება და არაფრის გასხვისება არ შეიძლება. და ქვეყნის გაჩუქება და გასხვისება არ შეიძლება. ასე რომ მე თუ ვიყავთ საქართველო და მე ვიცით, ბატონო პროკურორებო და გაბატონო და ბატონო მოსამართლებო, თქვენ აუცილებლად გიყვართ საქართველო. ყველა ვიფიქროთ ამაზე. ყველა ვიფიქროთ, რომ ძალიან ცუდ თამაში გიწევენ და მე ვიცი, რომ ბევრი სახელმწიფო მოხელე ახლა ყოფ ხარეს და მე მინდა მიმართო ამ სახელმწიფო მოხელეებს, მურაფრის ნუ შეგეშინდება. იარეთ ამ გზაზე. იმიტომ რომ სულ მალე საქართველოში ყველაფერი შეიცვლება. საქართველოში უკვე ყველაფერი შეიცვლება, თუ ნახეთ. ხალხი შეიცვლება. სიტუაცია შეიცვალა. განწყობაზე არ ვლაპარაკო. ფუნდამენტურად გამოიცვალა ძალიან დიდი რამ. და ჩვენ უნდა შევძლოთ ამ მიმართულებით არ გაჩერება. ჩვენ უნდა წავკიდოთ ერთმანეთს ხელი, დავიწყოთ ყველაფერი. მე ვცხოვარ, დავიწყოთ ყველაფერი. მე ვცხოვარ, დავიწყო ეს უაზროდ დაკარებული წნები გისტოსებს მიყვა, რასაც ძალიან მსოფლიო აპროტესტებდა, მაგრამ რაც იყო, რაც არის პუტინის შურის ძემის ნაწილი. მე მზადვარ დავიწყო ის, რომ ქართველების ხელით ხორციელდებოდა ეს. მე მზადვარ დავიწყო ის, რომ ქართველი პროკურორები აკეთებდა რავას და ქართველი მოსამართლეები. მე მზადვარ ყველაფერი დავიწყო და მოუწოდებ ყველას ყველაფერი დავიწყო, იმიტომ რომ ჩვენს უკან მხოლოდ საქართველოა და ჩვენს წინ არის ევროპა და დიდი მოვალეობა. და არანაირი რუსეთი. დიდება საქართველოს, დიდება ჩვენ პირას, დიდება ჩვენს საქართველოს და მოუწოდო ყველა ჩვენ ჩემ მომხრეს. მოუწოდო ნაციონალურ მომხრეებს, მოძრაობის და ზოგადად თვიანად ოპოზიციის მომხრეებს. ვიდგეთ ერთად, ვიდგეთ ერთად, ძლიერად და აუცილებლად გავიმართოთ. გამარჯობა არის ხელის გაწოდებაზე. ახლა ეს ხელი უნდა გაუწოდოთ. ხელი ხელს მიცეთ. როგორც არაზრო შეჭდება ერთობა, როგორც არა შეჭდებით ერთობა, როგორც არაზროს ახლოს ვართ გამარჯვებას. დიდი მადლობა ყველას.